ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ სამშობლოში დაბრუნდება ის 2 მილიონი ადამიანი, რომლებიც ოჯახის არჩენად საქართველოდან არის წასული. კოალიციის მთავარი მესიჯები ამომრჩეველ სოსო ჯაჭვიანმა დააცნო. დანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობაში ხვდა მათ პრობლემებს, დააცნო და თავისი წინა საარჩენო პროგრამა წარუდგინა. ჯაჭვიანმა ბიძინა ივანიშვილის იმ ქველმოქმედებაზეც ისაუბრა, რომელსაც პარტიის ლიდერი გაუხმაურებლად ეწეოდა. Dedi Khania uko uxdebit mosakhleobas problemebi aris uzgvavi Rats problemebia sakartvelosh igive problemebia gldanshi bas mirtse baton Ivanish raton aris pirvleba ro khedav ro sakartvelos bevri ragatses laparagoeli mara me chemtus nishnel barag magas gamagizianebelia is sitqvi prezidenti katsi რო გამოდის და სახალხოდ ყვირის და ახალგაზრდებს ერთმანეთის დაჯახებისკენ მოუწევს, ეს არასწორია. ის უნდა გამოვიდეს და თკბილად ილაპარაკოს.